დიღმის მასივში მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანების ლადო ასათიანის სახელობის მეექვსე ბიბლიოთეკის სრულად რეაბილიტირებული შენობა გაიხსნა. აღნიშნული ბიბლიოთეკა თბილისის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანების ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფილიალია და 400 კვადრატულ მეტრზე მეტ ფართობს მოიცავს. ფილიალს ჩაუტარდა სრული სარემონტო სამუშაოები, მთლიანად გამოიცვალა კომუნიკაციები, განახლდა ინფრასტრუქტურა, ტექნიკა და ზიგნადი ფონდი. ბიბლიოთეკაში ასევე შეიცვალა დაგეგმარება, რის შედეგადაც ის უფრო გახსნილდა მაქსიმალურად მოსახერხებელ სივრცედ იქცა, სადაც შესაძლებელი იქნება სხვადასხვა სახელოვნებო თუ საგანმანათლებლო-შემეცნებითი პროექტის განხორციელება. განახლებულ ბიბლიოთეკას დედაქალაქის მერი ესტუმრა და პირადად გაეცნო რეაბილიტაციის შედეგებს. უკვე ხედავთ აქ რეაბილიტაციის შემდეგ რამდენად სასიამოვნო გარემოა. მთლიანად განახლდა, მოწესრიგდა ყველაფერი, განახლდა ციგნადი ფონდი, შეიქმნა ასევე შესაბამისი სივრცე პატარებისთვის, რომელიც გამოყოფილია არსებული დიდი სივრცისგან, ცალკე არის და ყველანაირი გარემოა იმისთვის, რომ ადამიანი, ყველა თაობის ადამიანი შეუძლია მოვიდეს და კომფორტულად გამოიყენოს აღნიშნული სივრცე. თან განვაახლეთ ციგნადი ფონდი, განვაახლეთ ინფრასტრუქტურა, ეს არის სრულად ადაპტირებული, განსაკუთრებული შეტირებების მქონე ადამიანისთვის და ასევე გვაქვს ქოვორკინგ სივრცეები, სადაც ადამიანებს შეეძლებათ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება, ასევე ინდივიდუალური სამუშაო სივრცეებისათვისება, შეხვედრების ოთახების გამოყენება და ბიბლიოთეკა სრულად დატვირთვით დაიწყებს დღეიდან მუშაობას.